Nene Dalakishvili, Ana Datiashvili, upasuheben chvens shekitvas, madloba rom mokhodit. Amartoba, madloba tken. Vicit rom tkveni fondi tsarsulshi ukve araert proekts akhortsielebda, momoval proektebze visaubrot da shemdgom ukve visaubrot aseve tkvens mie ganhortsielebul svadasva sakhis dakhmarebaze. Azovistvis mankanebi, anu ra mankanebze saubari da ra finansebia saqiro amistvis. Amistvis saqiro aris daakhloebit 15000 laramde ert mankanashi, anu vapirebt rom shevizinot maghali gamavlobis mankanebi Azovis batalionistvis, im mebzolebistvis, romlebits ibrzvian Ukrainashi, mat choris arian chveni kartveli mebzolebi matan ertat mogexsenebat Azovis shekvnashi zalyan didi tsulili miuzghet chvens mebzolebs. Mankanebi, teknika, iaraghi, anu es qualoperi Ukrainas aks, ase vtkvat ჩადის, რა თქმა უნდა, დახმარების სახით სხვადასხვა ქვეყნებიდან, მაგრამ აი კონკრეტულად მანქანები მაგალითად საკმარისი არასდროს არ არის იმის გამო, რომ თქვათ იქ გზები არის გაუვალი, ძალიან მალე ფუჭდება, იმიტომ რომ ეს მანქანები არის მრავალფუნქციური, ასე ვთქვათ, ამით შეიძლება გადაადგილდნენ როგორც მებრძოლები, ასევე გამოიყვანონ დაჭრილები ბრძოლისველიდან, მოახდინონ მშვიდობიანი მოსახლეობის ევაკუაცია, ანუ რაც მეტი იქნება ეს მანქანა არის მით უკეთესი. თითო მანქანა 15000 ლარამდე ჯდება. 15000 ლარამდე კი. და იაფი მომეჩვენა. არა, მე მგონი ხო რაღაცა ერთი წამით ახლავე გეთქვით. ბოდიში ციფრები. თქვენ მანამდეც როგორც საიძე გვაქვს ყველაფერი მოკლედ. ხო, საიძეც გაქვთ თქვენ მონაცემები, სადაც ასახულია წარსულში არსებული დახმარებებიც, მანქანები წარსულში შეიძინეთ. თქვენ არა ერთხელ, ხო, აი რა სახის ავტომანქანებზეა საუბარი და რა დახმარება ვის გაეგზავნა ის? ეს გაეგზავნა იგივე რეგიონში, ჩვენ ომის და წყებიდან პირველივე დღეებში მოახდინეთ მაქსიმალურად მობილიზება და ამ მიმართულებით მანქანები, სასწრაფო მანქანა და მაღალი გამავლობის მანქანების გაგზავნა მოხდა უკვე ამ ერთი წლის განმავლობაში. სწორედ ეს კამპანია კი ეძღვნება იმას, რომ სამომავლოდაც გაიგზავნოს ჩვენი მხრიდან სწორედ ეს ჩიპები. აი არა, არ შემშლია. 14687 ლარი ჯდება ერთი მანქანა, რომლის ტრანსპორტირებასაც, ანუ ეს კონკრეტული მანქანა ამჯერად რომლისთვისაც ჩვენ ვაგროვებთ ფულს, ეს მანქანა არის შოტლანდიაში, უკვე შერჩეულია და მხოლოდ მანქანის თანხა გვჭირდება, იმიტომ რომ ტრანსპორტირებას ჩვენი მეგობრები უზრუნველყოფენ, რომლებიც იქ ცხოვრობენ და უკრაინამდე ჩატანას, ჩაყვანას ამ მანქანისას შეძლებენ და ხო, ასე ვთქვათ, საქველმოქმედოა დიდი ჯაჭვია. ვიცავით კი, აგერ შევაწუხეთ ცნობილი სახეები, ადამიანებისთვის პატივსაცემი პიროვნებები, მოკლედ ჟურნალისტები, მსახიობები და ყველას მინდა რომ მადლობა გადავუხადო ამისთვის, იმიტომ რომ ის საქმე, რასაც თქვენ აკეთებთ, ძალიან სასარგებლოა ჩვენთვის იმ კუთხით, რომ კიდევ ერთხელ ვუთხრათ უკრაინელებს, რომ ჩვენი მთავრობის პოზიციონირება ჩვენი მოქალაქეების სულისკვეთებას არ ემთხვევა და ჩვენ მათ გვერდით ვართ, ვეხმარებით, გვინდა რომ გაიმარჯონ. მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა უკვე, აი რა სახის მხარდაჭერაზეა საუბარი? იგივე მანქანებზე საუბარი არის, იგივე მანქანებზე არის, ბრონეჟილეტებზე, წამლებზე, დრონებზე, პირველადი დახმარების საგნებზე და დრონებზე და ბრონეჟილეტებისთვის საჭირო ფილებზე, ანუ ის ფილა ბრონეჟილეტის, ანუ რაღაცა გავეყიეთ, ჯავშანჟილეტის ბოდიში, ჯავშანჟილეტის ფილაც რაღაც პერიოდის შემდეგ იცვითება, კი, ბუნებრივია და მას ჭირდება შეცვლა. ანუ აი ამ ყველაფერში არის ეს დახარჯული, ნუ წამლებზეც, როგორც გითხარით, დიდი რაოდენობის წამლებიც. ნენე, თქვენ გაქვთ უშუალო კომუნიკაცია ფრონტის ველზე მყოფ ჯარისკაცებთან და მათგან იღებთ ინფორმაციას, რა საჭიროებები აქვთ? თქვენ რაც საიტი გავაკეთეთ, საიტზე არის შესაძლებელი ამ ყველაფრის ნახვა და ასევე გვაქვს Facebook გვერდი, სადაც მაგალითად გვწერენ კიდეც ფრონტის ხაზიდან, მოგწერა რამდენიმე მებრძოლმა, ქართველმაც მოგწერა და უკრაინელმაც მოგწერა. ჩვენი მეგობრები იბრძვიან სხვადასხვა მიმართულებაზე და მათგან ვიცით. მეგობრები, რომლებიც რაღაც მეთაურებიც არიან გარკვეული რაღაც შეიარაღებული ქვედანაყოფების და მათგან ვიცით, ანუ პირდაპირ პირველადი წყაროდან ვიღებთ ჩვენ ინფორმაციას. ასევე ჩვენ ხაზზე ვართ და ვაპირებთ უფრო აი უკრაინელი ბავშვებისთვის და მშვიდობიანი მოქალაქეებისთვის უკვე
agat schiati pis dahmare bepsatzi giveșe îți leba esi cosm amle birat tuit și leba i cost ansat smelian urat cire debat paușii spam perse bita schiada schiara este tim tipis dahmare ba amis ca câte pasat gagui câte biac ideat magram va pirept kidet acum bart contacte în Ucraina electorom le bita act sau roben da act și să vă misat contacte tauis micnate sau tânda schiada schiara samtaro bo organizație tânda sahelis uclebo Știi, bisarom atunci când le-am dat măcleta, ai am mancane bisam băusrom, morcă, bici mi dăm rom, zâliam guindarom, contrșete am de măvast, slot dar agața, ce nițulili șevit, anu tamașit, sire nițulili, da, imi scan ca scoab trasa, ce ni heli supleba. Aketeps, araketeps, guindarot, ce ni ragața, gawa, ketot, hoilas mi dăm. Bis rogoșe uzli, arom, da, gehmarot, calbatul, ana, la sahitarișe, sa-ți lebeli, tanhis, șeț, iruam, ce-ari scoa. Ce ni s-a iti portali, romelic, ares Ucraina G, accesul lui Adamian, ni nebismeri tipis informația smire, stură cort sapanco, nebismeri sapanco angariși tevsic, da, și s-a iti lebeli, irti la rita, nebismeri tanhis, dar iti scoți alian martivat. Ixe uzli a irci, o srara ode nobis tanhis, tanhis, charit, scoa, unda se ve nahos, ramdenia risuca, charit, scoli, gaiet nosim astfel proiecte, și ramdenia charit, scoli, dar și aris, anus ruliat gam ciurualia este tanhebi, ramdenia metris, nu ca pei palit stau amat, et da sa zvar care te scoa urep, ce stau am taname mamul lepsa, ce uzli atrom, da goi hmaronda, talian minda agunish noesro, mati tahmare biscareșe, n-am dula doera persoar ca uhte uitanu, samot scoiba aris, ceni, magram, tanha aris, cartoli halhis. Da, am să acționez cartoile halche. Ce anume au urmărit la clăi ecranze? Hedau sunt surul își întoarșit cu un şegizliat. Chiarit scot. Concretul tânca nebismieri ertilarit scim nişmelovania. Îmi tăm rom tu bebri adamiani gana xorcile psan tranzacția. Bune brivia şegrau de bam titolarit. Să clarisi o denovis tânca. Îmi tăm rom Robert nenem cuitra. Erti mancana dar xobit tchutmet ia tas la ramde. Ce de bam mancanit şesat lebelik neba uam ravi adamiani sitzat clis gader. Cena, matiga mocana, brzoli sunt. Nu, aia mancan e psat, sunt zept, ela mancan armo erge, pa hoț, hadia, da, aia se vezept, da, sadrat se sasurul lui variant, irogamoci undeva, da, mi s-a repasat, da, se utcot, stil optrot, sa ta ia paduna hotro, male și grou de asta, male gavac sau not. Salem, nici nu lovani asta, ti s-a zugat dobre inițiative, bicioana se vezam, tar și guaxos, generator, birogor, gau sau net, Ucraina și mașem de graț, sacatos, heli suplebis, uaris și sahe. Gătat, snobili rom, ucrainele mai întrebesc dacă mai bădem at, at omgat să este nabici argat, at găsuitre să zugă de brivit, să nechi argat zile. Dar zălând îi dimat loba imistui să se zacă. Teb, zarmă te băbski surub, tau cele blat, tau interes te bit, rășe de gie, knebat, cu un sacție. Tau cele blat, gaga ke binepski.